პატიტეულ ქვეყანის უფლება, რომელი გადაწყვეტილება მიღებულა თქვენ სასარგებლოდ. დავფიქრდით ეს კარგად. მაგრამ ამიტომაც მე აქ არ არის აქ პოლიტიკური სიტუაცია და პოლიტიკაზე არა გვაქვს საუბარი. მე გვაქვს საუბარი ჩვენ სიმდისე, ჩვენ ამბოსე, ჩვენ საფრთხეებაზე. აი ეს მიწაყალი მოწენილია ჩვენი წინაპრების სიცხრით, რომელიც ებრძოდა მინარეთებს, მეჩეთებს, მუსულმანებს და ასე შემდეგ. ჩვენ ვართ ტოლერანტები, კი ბატონო, ილოცო, თუნდაც, თუნდაც სულის გაყიდვა, გაყიდოთ სული. ჩვენ არ ვეწინააღმდეგებთ ფორაში ადამიანის თავისუფალია, თავის არჩევაში. მაგრამ ის რომ ჩვენ თავზე მოგვახეო იმას, ვისაც არ გჭირა, ეს არ არის სწორი და არასდროს არ იქნება გამართლებული. მე მეთანხმები აბსოლუტურად ჩემზე წინ გავაშვეს. იმ 15 ოჯახმა რა დააშავა? უშინ წინ იქიდან რომ თამოგწანდნენ, რომ გაინახეს თავი ადგის 20 კაცი რომ გამოუშვეს, თავიდან და იქ ხობები დაუტრიეს. აჭარლებს, რა ჭოდებს? ხობები დაუტრიეს, მაგრამ ჩვენ ეს არ გვითხვია, არ გაგვეჭოვებია. მაგრამ ეხლა უნდა გავწავდეს. ეხლა ჩვენ უნდა დავთქვით აქ. სიცხეს გამოდენას ოთახში და სამავითკე დაგ ბოლომდე. და არ უნდა გავატაროთ ეს, გაიგეთ ეს კარტელები. თორე ხვალ, ხვალ ეს ცოტა სხვა რამე იქნება. მეჩეთი ქრო დაიძობა ჭელაში. მე რა ხაციხეში დაიძობა ისოლეს. და დამთავრდება მაგით ყველაფერი. და ეგ არის მაგათი თავარი მიზანით. კიდე რა თავარია მოგიწოდეთ, ახლა აქ ძალიან ბევრი გავხდებით ცოტა ხანში. ალბათ ბევრი ჯურის ნაძირალად შემოგვერევა და ნუ პროვოკაციებს რო აყოვით.